Dilam შვიდობისა, მოგესალმებით კულტურის სიახლეებს გაგაცნობთ. Საანბანეს სახელმძღვანელოს შედგენის გოგებაშვილისეულ მეთოდს ეროვნული მნიშვნელობის კატეგორია მიენიჭა. Ამასთან დაკავშირებით კულტურის სამინისტროში მინისტრმა გურამ მოდიშარიამ პრეზენტაცია გამართა. Ახალი სტატუსი ეროვნული მნიშვნელობის კატეგორია კიდევ ერთხელ მეტყველებს ქართული ენის სწავლების იაკობ გოგებაშვილისეული მეთოდის უნიკალურობაზე და ზრდის ამ უძველესი ქართული საანბანეს სახელმძღვანელოს მნიშვნელობას. Დედაენის დღესთან დაკავშირებით კულტურის სამინისტროში 1876-2014 წლებში გამოშვებული დედაენის გამოცემის უნიკალური კოლექციის და იაკობ გოგებაშვილის პირადი ნივთების გამოფენა მოიწყო. ძალიან ცოტა ერი ამ ქვეყანაზე თითებზე ჩამოსათვლელი, რომელსაც ასეთი წიგნი აქვს, რომლის წინაპარი სწავლობდა ამ წიგნი და რომლის მომავალიც ისწავლის. ეს უმნიშვნელოვანესი დღე არის ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის, ჩვენი ქართული ენისთვის. 2013-ში მოხდა დედაენის მეთოდისთვის კულტურული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭება. ამის შემდგომ ეს იყო იაკობ გოგებაშვილის საზოგადოების ინიციატივა, რაზეც იმუშავა შემდგომ სააგენტომ, კულტურული მემკვიდრეობის დაცვერულმა სააგენტომ. Da mere saministros meshobit moqta statusis minicheba. Zalien kargi dghi es imas nishnos rom Gogebashvilis DDN-a ukve datsuli ikneba sakhmetsipos mier da ukve misi khelqopa sheuzdebeli ikneba.